ქვიანაში მიმდინარე თვარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი ეთერში კაპიტალისტ დროა სანდრო ვეფხაძესთან ერთად. სამაუჩოდობის გააბატონებო და ბატონებო, ეს თქვენი კაპიტალია რადიო Georgian Times-ის ეთერში FM 92.3-ზე. დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლებს სანდრო ვეფხაძე გაგაცნობთ, როგორც მოგეხსენებათ, სამშაბათი და პარასკევი ეს ის დღეებია, როდესაც ანალიტიკურ ფორმატებს გვთავაზობთ ხოლმე და შესაბამისად გამონაკლის છადია 8 დღის არ იქნება. მინდა წარმოგიდგინოთ გადაცემის პირობ ბლოკში ძალიან საინტერესო სტუმარი, ბატონი نيكოლოს გაგუა, რომელიც ფინანსთა ministris მოადგილეა და მასთან ერთად ვისაუბრებს ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებებზე, რომელიც, ну, ბოლო ორი კვირის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი თემები მოხდა, მოგეხსენებათ, საქართველოს ფიგურირებს პოზიტიურ წრილში და აი ამ თემებს છადია მიმოვიხილავთ დღევანდელ გამოსებაში. მოგესალმებით ბატონო نيكოლოს, ძალიან დიდი მადლობა რომ საქმეები დღის ბოლოს ხართ ჩვენთან სტუმრად. დიდი მადლობა სანდრო მოგესალმები, მივესალმები თქვენ ძვირფას და ერთგულ რადიო მსმენელს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. პირველი რიგში 2 ავტორიტეტული წამყვანი საკრედიტო სააგენტოს შეფასება, რომელმაც საქართველოს პოზიციონირება დატოვა ამ შემთხვევაში უცვლელად, შესაძtorchuris ga uaresa tu sheb akhlos mikrofondan, ga uaresa, tokvat iseti kweqnebis reitingebi, rogorts magartsa Nederlandebis, sheertebuli shtatebi Islandia, da me chamonatwas agar gavagrizleba, ai am fonze საქართველოს პოზიციონირება არის უცვლელად შეენარჩუნებული. რა ტიპის სიგნალია ეს უკვე საერთაშორისო ინვესტორებისთვის და ნუ ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებისთვის, ასე თქვა ساينვესტჯო რادارზე გისმენ ყურადღებით. აა დიდი მადლობა შეკითხვისათვის. პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ აა სამივე ავტორიტეტულ მას რეიტინგო კომპანიამ 2018 და 2019 წლებში გააუმოჯებსა ჩვენი რეიტინგი BB-ს დონემ და ის უკვე ახალი რეიტინგია და ამ ახალი რეიტინგის შეთანხება განსაკუთრებით ესე ვთქვა რთული და ძალიან მნიშვნელოვანია. აა ჩვენ Fitch-მა და S&P-მ შეგვაფასა აა post-covid-ურ პერიოდში და ორივე ორივე ამ ავტორიტეტულმა შეფასებელებმა ა ჩვენი რეიტინგი იგივეა და უცვლელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში მოგეხსენებათ საინვესტიციო საკრედიტო რეიტინგი ეს არის მთავარი სიგნალი ინვესტორებისთვის. ეს არის ეს არის მთავარი სიგნალი მათთვის, ვინც საქართველოს ეკონომიკით არის დაინტერესებული და ბუნებრივია საინვესტიციო რეიტინგი მეტი ინვესტიციას ნიშნავს და მეტი, ესე ვთქვათ, არამატორ და აღდენობრივათ, არამედ უფრო მნიშვნელოვანია ხარის ხობრივათ. ჩვენ დაახლოებით 2 ა საფეხური თავართ და ახლა და ზუსტად ორი საფეხური თავართ, დაშורებული ეგრეთ წოდებულ საინვესტიციო რეიტინგ, საინვესტიციო რეიტინგი, ეს არის უკვე 엘იტურ, ესე თქვათ, ქვეყნების კატეგორიაში გაერთიანება, რაც რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენად მიღწევადია ეს ყველაფერი უკვე Хан მოკლე პერსპექტივაში. რაც უფრო შორს მიდიხართ, დიახ, რო თქვენი ნაბიჯის გაკეთება ბუნებრივია შორია, თუმცა რეიტინგში გამджуებესება ეს ჩვენი სტრატეგიული მიზანია, ეს საკმაოდ მო მმობიტი და მომცობიტი სტრატეგია გვაქვს ამასთან ამასთან დაკავშირებით და ჩვენი ვარაუდით ესე ვთქვა დაახლოებით 2024 წლისთვის მქონდა ამ სტრატეგით ესე ვთქვა იმედი და იმედი და ესე ვთქვა სურვილი რომ ამ ეს რეიტინგი მიგვეღწია და ეს საკმაოდ ესე ვთქვა რეალისტური იყო საერთოდ ეს რეიტინგი პრაქტიკულად ესე ვთქვა რეგიონ ჩვენ რეგიონში холоდ ნავთობი როკორნებსაც აქვთ იმემ და თავადი გადამწყვეტი ფაქტორი მას არის დიდი რეზერვები რომელიც გუნებრივად უგროვდებათ ნავთობ ექსპორტიორებს და საინვესტიციო რეიტინგი სხვა ქვეყანას რეალურად არა აქვს შეიძლება ითქვას რომ ა ერთერთი ყველაზე ესე ვთქვათ ახლოს ვიქნებოდით ჩვენ ჩვენ რეგიონში მithumeda ეს რეგიონში ზოგადად რეიტინგების გაуوارესების ტენდენცია არ ამარტო ამ ესე ვთქვათ პანდემიური მოვლენებიდან გამომდინარე არამედ ზოგადად რეგიონში რეგიონში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე ნუ შენარჩუნება რამ გამოიწვია ესე ვთქვათ პირველ რიგში ბოლო 3 წელს განმავლობაში ჩვენი ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 5% ანი იყო ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია ესე ვთქვათ თღევანდელი ეკონომიკის დონეზე, როდესაც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა კლინაში და პროდუქტი არ ცულმოს ახლებს და ახლავე 5000 $ დოლარს მიუახლოვდა, ესე ვთქვათ 5%-იანი ზრდა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, 5%-იანი ზრდა ები შემდეგი დაახლოებით 10 წლის განმავლობაში, ეს არის ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ქვეყნის გარდაქმნას რეალურად შე დავაკვირდეთ და ხელი ჩავწვდეთ. კი ბატონო, შეთავაზებული სავალტო ფონდმაც აღნიშნა, რომ 5%-იანი არა 4%-იანი ზრდა გამოიარა უდა, ასე ვთქვათ, 2021 წლისთვის და ნუ შესაბამისად ჩვენი ალბათ ნუ ნაბიჯები ყოველ შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკური გუნდის იქნება ის, რომ ვთქვათ, გააუმჯობესოს, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ზრდის ინდიკატორები და მათ შორის გარკვეულწას პროგნოზები, რასაც საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები დებენ. აა დიახ, ასე ვთქვათ, სავალტო ფონდის პროგნოზები, როგორც ესეთი ესე ვთქვათ, აა შეიძლება გარკვეულწად ესე ვთქვათ კონსერვატულია, თუმცა ა ეს პროგნოზები ემ ეფუძნებოდა მათ მისის შედეგებს, რომელიც განხორციელდა აპრილისთვის ეს დისტანციური მისია იყო. ჩვენ პრაქტიკულად დღეს ვიצאვთ ახალი მისიას, თუმცა ეს ტექნიკური მოსამზადებელი მისია და საბოლოო ჯამში ესე ვთქვათ ოქტომბერში ალბათ გამოქონდა. კი ბატონო ჩვენი ახალი ეკონომიკური პროგნოზები როგორც 2020 წლის, ისე 2021 წლისაშშ-ს ვადიანი, საშუალო ვადიანი. კი ბატონო, ეს ძალიან საინტერესოა. შეხოთა შორი ჩვენ ყურადღებით დავაკვირდებით ამ ყველაფერს, დაუბრუნდით ისევე ამ შემთხვევაში S&P-ის კვლევაზე, მინდა ამ შემთხვევაში S&P-ის განაცხადზე უფრო სწორად გითხოთ, შეხოთა შორი სტანდარტენდ ფურსმა საკმაოდ სიღრმისეული ანალიზი გააკეთა და ისეთი მიმოხილვანი მიმოხილებები ჩამოშალა, ასე ვთქვათ, საკუთარ რეპორტში, როგორც არის მაგალითად საქართველოს კაპიტალის ბაზრის განვითარების თემა, თუნდაც იგივე დეპოზიტების დაზგების თემა. ეს ჰაპენსიო რეფორმის თემა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორები, რომლებიც ინვესტორებისთვისაც არის, ინვესტორებისთვისაც არა, ინვესტორებისთვის არის. პირველ რიგში ძალიან მიმზიდველი, ასე ვთქვათ. რამგანაピრობა raportში აი ამ მიმართულებებზე განqენებული, ასე ვთქვათ, შეფასება Standard and Forces-ის მხრიდან და შეიძლება ითქვას თუ არა ის რომ გარკვეულწილად პარიტეტი ქვეყნის ხელისუფლებისა და მიმდინარე რეფორმებისა და ამ შემთხვევაში საერთაშორისო საგრეიტო სააგენტოებს შორის არის მიღწეული და თქვათ ის ნაბიჯები და ის აგურები, რაც იდება ამ ჭრილში, დადებით შეფასებას იმსახურებს. აა დიახ, მოგახსენებ პირველ რიგში ერთი დეტალი და შესაძაც ესე ვთქვათ სარეიტინგო კომპანიები აფასებენ, ეს არის ესე ვთქვათ საკმაოდ ესე ვთქვათ ხანგრძლივ დაახლოებით ერთკვირიან ან თხიანი პროცესი, შესაძაც ესე ვთქვათ პრეზენტაციას ვაკეთებ ჩვენი ეკონომიკის ჩვენი ეკონომიკის შესახებ ესე ვთქვათ პერსპექტი ეს ვაჩვენებთ, ესე ვთქვათ, გამჭვრვალე სანდო და ესე შემდეგ ჩვენ ძირითადად ესე ვთქვათ არგუმენტი ჩვენი რითაც ვახასიათებთ ჩვენ ეკონომიკას არის არის მე გამოვყोडი არის ეს არის პირველ რიგში ესე ვთქვათ გამჭვრვალე ფისკალური სექტორი, გამჭვრვალე ფისკალური სექტორი არის მნიშვნელოვანი განსაკუთრებულ კრიზისულ პერიოდში, როდესაც გამჭვრვალე გაქვს ფისკალური სექტორი მაშინ ესე ვთქვათ მეორად ეფექტია, მეორად ესე ვთქვათ კებს არელი ანუ ناقლებათელი და ჩვენი ჩვენი ესე თქვა ერთ-ერთი არგუმენტი იყო რომ საქართველო ესე თქვა ბიუჯეტის ხიაობის ინდექსით მე-5ია მსოფლიოში ეს ქვეყნებთან როგორიც არის ესე თქვა ავსტრალია ამერიკა შეიძლება ესე შემდეგ ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია და მეორე ფაქტორი ეს არის რეფორმებზე ორიენტირებულობა მაგალითად ისაც როდესაც ჩვენ საუბრობდით რომ ამ კრიზისულ პერიოდში საქართველო მოახერხა საკმაოდ უპრეცედენტო მოცულობის მარტო ფისკალ სექტორში მარტოს მარტო საყოფაცხოვრებო სექტორში მილიარდ 90 არის მოცულობის ინვესტიციის მოزيدობა ეს საბოლოო ჯამში უფრო მეტი იქნება და ახლა ეს მილიარდ 700 ეს დახმარება ესე თქო თავისით ამოდის აღნიშნული დახმარება მი როგორც წესი მიბმულია გარკულ რეფორმების პაკეტთან და და რა ვიცი ჩვენ ჩვენ შეიძლება ვანია რომ ამ პერიოდში, ამ კრიტიკულ პერიოდში ძალიან ბევრი ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი რეფორმები დაჩქარდა, უпро Strafat განხორციელდა და რეფორმები არის შემდგომი ეკონომიკურისთვის მამოძრავებელი და გარკვეულ სანდოობა, ესე ვთქვა, ამ ორმა ფაქტორმა მნიშვნელოვანი სანდოობა შე შეიმატა, მნიშვნელოვანი სანდოობა შეძინა, ესე ვთქვა, მათ შეფასებას შედეგად მივიღეთ ის განმობა, რომ ორივე ორგანიზაციამ რეიტინგი უწოვა დატოვა განსაკუთრებით გახას გავს ამ ફીჩის კონკრეტულში ჩანაწეს სადაც ამბობს რომ მაღალი რეიტინგის შენარჩუნების ა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იყო მაღალი დონის макроэкономиკური მართლობა. მართლობა. კი ბატონო, ეს ცალსახად ხაზგასმული ის არის მაღალი დონის макроэкономиკური ფაქტო ფაქტ მართლობა იყო მთავარი ფაქტორი რეიტინგის შენარჩუნი. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. დაულდოთ უკვე Moody's და Miss ესე ვთქვათ შეფასებებს, ну S&P 500, S&P 500-სა და ამ შემთხვევაში Fitch-ის რეიტინგები ჩვენ გვაქვს. ველოდებით უკვე Moody's და იმედია რომ ამ შემთხვევაში პოზიტიური მაჩვენებლები გვექნება უკვე გადავიდეთ ახლა ინვესტიციებსზე 2020 წლის მეორე კვარტალის اكსტატი გვეუბნება რომ გვაქვს 237.800.000 ამერიკული დოლარის მოცულობის ინვესტიცია. შესაბამისად განანაწილდა ნუ ეს ინვესტიციების სექტორების მიხედვით და ნუ ისე პირველ ადგილზე ვიღებს ჩვენი საფინანსო სექტორს რომ მომაც ყველაზე დიდი ესეთქო ინვესტიცია დააგენერირა მოცულობით. ჯამში აი ეს მაჩვენებლები მინდა აი ამის კომენტირება გთხოვოთ რეალურად რამდენად რელევანტურია თქვა ეს მაჩვენებლები ნუ იქ არის პარალელები გავა გასული წლების ანალოგიურ პერიოდებთან შედარებით, აი ამ ძნელბედობის და პანდემიის ჟამს რამდენად ესე თქვა რელევანტულია ის საინვესტიციო სურათი, რაც ჩვენ დღეს გვაქვს. ა მე მინდა გითხრათ რომ ეს მხოლოდ საფინანსო სექტორი არ იყო რა თქმა უნდა სამომავლო მიმართულება და სოციალური მიმართულება მაგალითად გასამაგდა ინვესტიციები ესე ვთქვათ სამშენებლო სექტორში მნიშვნელოვანი ზრდა არის სოფლის მეურნეობაში და ესე შემდეგ ესე ვთქვათ საკმაოდ მულტისექტორული მულტისექტორული ზრდა იყო მოკლედ ინვესტიციები ესე ვთქვათ ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი а, პირდაპირ უცხო ინვესტიციებს ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, მათ შორის ესე ვთქვათ, სარეიტინგო კომპანიებივით დაუბრუნები, რომლებიც ამას ძალიან ესე ვთქვათ აქტიურად აქტიურად უყურებენ, გასულ წელს აა ინვესტიციების მოცულობა ა მთლიანში და პროდუქთან, ა მთლიანში და პროდუქთან მიმართებაში უფრო მეტ მნიშვნელობას ვანჭებ ის მის ზომაზე, უფრო მეტად მეტყოლებს იყო დაახლოებით 7%, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე მაღალი мачновელია, если так вот, а в Софлиоши и а цельс конградуат მეორე квартаლში ძინაწის маჩნებლებზე უკეთესი მდგომარეობა, უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, ზოგადად ეს არ ამარტო გამჯობესება, არამედ მაღალი ინვესტიციების მოცულობის დონის შენარჩუნება, ეს არის ჩვენთვის, ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ მეორე კვარტლის ანგარიშმაც რეალურად, რეალურად ეს დადასტურა. ნუ პირველ კვარტალში შედარებით ესე ვთქვათ, კლება იყო, თუმცა მეორე კვარტალში ესე ვთქვათ კლება აღარ აქვს, უმეტოთ გზა აო აო ბატონი ხო არ უკავშირებთ რეალურად? აი თალკეულიც ვთქვა, ეს მიმართულებები რომელიც ჩამოვთვალეთ, აი კონკრეტულად სააბინაო სექტორਿਤ, თუნდაც დეველოპმენტი სამთო მომპოვებელი მიმართულება და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, საინვესტიციო ინვესტორებისთვის უპირველეს ყოვლისა მიმზიდველობა ამ სექტორებმა, ასე ვთქვათ, როგორ მოიზიდა გაცილებით უფრო დიდად მას შემდეგ, რაც ხელისუფლებისგან გაატარა კონკრეტული ნაბიჯები თუნდაც ამ სექტორების ასახმარებლად. პანდემიურ პერიოდში იყო კი რა თქმა უნდა, აუცილებლად ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, ზოგადად ესე ვთქვათ, ეკონომიკური აა ეკონომიკური ნაბიჯები ნაბიჯები თაურებს არა მარტო ეკონომიკურია მნიშვნელოვანი ზოგადად ესე ვთქვათ პანდემიის მართვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია გარდა ამისა მინდა ყურადღება გავამახვილო რომ ძირითადი წყარო სერდის მოდიო და რეინვესტირებიდან რეინვესტირება შე ესე ვთქვათ танხის რეინვესტირების ხარჯზე პირდაპირ უცხო ინვესტიციების ზრდა ინიშნოს კომპანიები ტოვებენ რეინვესტირება სახორცელება მომავალს ოპტიმისტურად უყურებენ და ამ კუთხით ესე ვთქვათ განსაკუთრებით პანდემიურ პერიოდში ამაჩვენებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენც ახახა შეგვიძლია ვთქვა რომ ის უცხოელი ინვესტორი რომელიც აქ ინვესტიციებია განხორციელებული ისინი ენდობიან ქართულ ეკონომიკას და უფრო მეტად ესე ვთქვათ მიღებულ მოგებას უფრო მეტად რეინვესტიციებს საქართველოს 👋 შესაძურის საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა ეს განცხადება ქალბატონმა ნათიამ და აი ზუსტად ეს რეინვესტირების კოეფიციენტი აღნიშნა და ის რომ ვთქვათ ინვესტი ობებს არ გააქვს რეალურად და ამერ მეტოვებენ ქვეყანაში ამ შემთხვევაში დოულაც და ამავე შემდეგ ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორი ბიზნესის სენტიმენტის ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი ბონბრია გეი ბატონო შემდეგ კვარტალებში უკვე როგორია თქვენი მოლოდინები საინვესტიციო კუთხით ანუ აი რასურათი გვექნება fti-ის ჭრილში ანუ გასაგებია რომ ბევრი კლევიტი ორგანიზაცია ხა მეტილაც ზოგიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი თუმცა გალდენთა გარტით, თუმცა იგივე TBC კაპიტალი, ორივე შემიდი დიდი პატევის схема, მაგრამ აი საბუ ჯამში აი როგორია უშუალოდ თქვენი ხედვა. აი მეორე კვარტლის სურათი, იქნება თუ არა წინაპირობა იმისა, რომ ჩვენი შედეგاتები უკვე შემდეგ კვარტალში და შემდეგ უკვე ფლიანაც წлис ბოლოს იყოს ადებით. აა დიახ, ჩვენ ვთვით რომ იქნება акыр а модерними фактор я гаса то алисневал пирва рекши эсеткут чен унда вицодет да вагяро зогадат капиталис накадеби эсеткут мсофлиоши сакмоч чечеребулия а сакмоч чечеребулия арсебос эсеткут мравал глобаллури сарттачошикуები რომ несу чен эсеткут ай интенсиурат вакурდებიт რომ несу амбобен ро шემдек шემдек периодში да ახлох шემдек წელწად ნახევრობрис პერიოდში საрттачоშის ნაკადები არ იქნება მზარდი უფრო მეტი შემცირებადი იქნება тонца ჩვენთვის ესე ვთქვა თავარი თავარი მამოძრავებელი ძალა ინვესტიციებში ისე და ისე და ისე რეинвестиრებები იქნება ჩვენ ვხედავთ რომ ესე ვთქვა ეკონომიკის კლებსტენ tempi ჩვენ გვაქვს რეალურად ბოლო төს 5.5 იყო თუმცა ჩვენ სასახად შეგვილია ვთქვა რომ ეს სრულად, ესე ვთქვა, ტურიზმის სექტორიდან მოდის. ჩვენ ვასახელgetChild ვთქვათ, რომ აა არატურიストული ეკონომიკამ რეალურად კლება შეწყვიტა და ეს ტენდენცია, ეს ტენდენცია გაგრძელდება, ბუნებრივად, ესე ვთქვა, ეს 5 და 5-იც, ესე ვთქვა, შემცირდება წლის განმავლობაში და ის მაჩვენებელი, რაც ჩვენ ვთქვით, თავი წლის და საწვენდან დაახლოებით 4 პროცენტიანი მაჩვენებელი დაახლოებით იმის ფარგლებში დაjdება до უფრო მეტიც. ეს რატომ არის, ესე ვთქვა, მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესე ვთქვა, აა თაデータ უმეტესობა ეკონომიკის სექტორების ესე ვთქვათ ფსიჯანსაღი არის, მოგებების გენერირება ხდება და რეინვესტირების შესაძლებლობაა ქმნის ეკონომიკაში. ამიტომ ვთვლით რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები შეინარჩუნებს ესე ვთქვათ ბალანსს ჩვენ დაახლოებით ვარაუდობთ 6.7%-ის ფარგლებში. 6.7% ში 7% მშპ-ს 1 6.7%-ის ფარგლებში ინვესტიციები შეინარჩუნდება. კი ბატონო. ბოლოს უკვე მე მინდა გითხოთ იგივე ანტი ის ბიუჯეტზე გარკვეულწილად მინდა შევეხოთ. რეალულად სწორმა მენეჯმენტმა, ხელისუფლების მხრიდან სწორმა მენეჯმენტმა განაპირობა თქო ის შედეგاتები და ის ციფრები, რაზეც თუნდაც ახლა ვსაუბრობთ. რეალურად აი ეს პარტნიორობის ასპექტი მინდა თქვით, ანუ საბოლოო ჯამში სექტორალურად, რამდენად გამართულია ქვეყნის ხელისუფლების, ბიზნესებთან მმართველობაში და აი ამ წილში რას სюрприზი ასე ვთქვათ კიდევ დამატებით შეიძლება ელოდოს ბიზნეს სექტორი. აა, მოკლედ მე ალბათ сюრприზებს აა ბიზნეს сюრприზებს кайაგები თვითონ რა და ელოდოთ იმიტომ რომ მინდა ხაზი გავუსვა რომ ეს ბიზნეს მყარდაჭერის პაკეტი რეალურად ესე ვთქვათ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდებოდა მათთან ერთად მათ უშუალო მათ უშუალო ჩართულობით ικნებოდა ესpirob-ის საკრედიტო საგარანტიო სქემათი ικნებოდა ესე ვთქვათ დეველოპერული სექტორის მყარდაჭერა ეს რეალურად ერთობლივა ჩემუშავებული შემუშავებული პაკეტები იყო მე მე ესე ვთქვათ ყოველსა არ ჩამოთვლით ამ ამ თემასთან დაკავშირებით ესე თქვა შესაძლებელია თალკე გადაცემა მიზნად აქვს დიდი სიამონერკის სამინისტროს ან ესე თქვა რომ სხვადასხვა სტრუქტურებში ჩამოყალიბებით სადაც შეგვიძლია განვიხილოთ ამ ღონისძიებების ეფექტურობა ამას იმითო უსა ხასო ნამდვილად გვაქვს პირველი სიგნალები რომ ა უმეტესობა ამ გუნისების საკმაოდ კარგად უપાસუხა და საკმაოდ გაამართლა ჩვენი მოლოდინი. უფრო მეტად სადღაც ესე თქვა დადებით surprisების. კი ბატონო. გვახს და ეს საკმაოდ გვახარებს. მე დადებით surpris გulis ხომ მწადია, იმიტომ რომ ყველანი ვაღიარებთ ხე რომ ხელისუფლება ძალიან კარგი მენეჯერი აღმოშთდა რეალურად კრიზისების მართვის და ეს პირველი რიგში ბიზნესის შეფასება. და ნუ მე როგორი უკვე იმ რეიტინგების რაც ჩვენ საბოლოო ჯამში გვახდა ის შედეგاتები რასაც ვითვლით. მთლობა ბატონი نيكოლოს ძალიან გმადლობთ იმ და გადაგიხადოთ ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის იმეცვიტავთ რომ ჩვენ ის თუmare კიდევ არაერთხელ იქნებით ბატონი نيكოლოს გაგუა ფინანსთა ministris მოადგილე პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხوفს რეგლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში ასე რომ შორს არ წახვიდეთ ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხუაზესტან ერთად კი <es> დე ვერთხო მოგესალმებით კაბატონებო და ბატონებო ეს თქვენი კაპიტალია რადიო جورჯიან ტაიმსის ეთერში FM 92.3-ზე და განვაგრძობთ განמשებას ძალიან საინტერესო თემით ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ვაჟა ფანჩულიძე რომელიც კომპანია Road Construction-ის აღმასრულებელი დირექტორია მოგესალმებით ბატონო ვაჟა ძალიან გმადლობთ რომ საქმიანით ღის ბოლოს იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა კიდასწორებთ ჩემს უდიდეს პატივისცემას ასევე თქვენ პირადად და აი ამ студиях მოგვაძე ყველა ადამიანს და დიდი მადლობა მოწვევისთვის ასევე დიდი პატივისცემას კიდევ ასრულებთ ბატონო ვაჟა და პირველი კითხვა ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს კომპანია roat construction-ის გეგმები ასე ვთქვათ მიმდინარე გეგმები რომლებიც ნუ ხადია ინფრასტრუქტურას ეხება რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ პროექტებს ახორციელებს თუმცა ხადია ჩვენ იმსმენელი უფრო met konkretik gaspen ganelis shesabamisat gismet khuradzechi mogaxsenebt kompaniya hars tu isedi dixania operirebs ramodenime tselia is rats dapudznda dapudzis dghidan aktivratsa sheizleba etkvas ro chavertet infrastrukturali proektebis gankhortselebashi kompaniam და დაიწყო თავდაპირველი მიმართულება იყო საგზაოების საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების განჯობესების მიმართულებით, გონიზებების, ადგილობრივი გონიზებების განხორციელება, თუმცა და დღევანდელ დღეს ის უკვე მასშტაბორ პროექტებს ახორციელებს, როგორიც არის ერთ-ერთი აღსანიშნავი ამწუთეს ვისაც დღესაც მიმდინარეობს ახალი უწყვეტ რეჟიმში მუშაობა თბილისი-რუსთავის მაგისტრალზე და ა. რკინიგზის გზაგამტარის შენებლობას გარდა ამისა კომპანია ჩართული არის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საუღალტე ხილ მონაკვეთზე რიკოტის მარკეტულები ერთ-ერთი მონაკვეთზე იქ ხელოვნური ნაგებობებს შეიძლება ითქვას რომ ჩვენი კომპანია ასრულებს მთლიან ერთ-ერთი სექციაზე და საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დგას. გებედან ხა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები და ასახელით და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი გარდა ამისა კომპანიამ უკვე პროფილი გააფართოვა გარდა მოძრავ შეფრთხობების ძალგები ღონისძიებებისა ის უკვე წარსად აშკა ოპერირებს საქართველოსი ნაპირსამაგრი სამშენებლის კუთხით, სხვადასხვა საგზაო ინფრასტრუქტურაზე მიწის ვაკისების მოწყობის, ასევე საგზაო ინფრასტრუქტურული მშენებლობის კუთხით, თუმცა მინდა მიუბრუნდე იმ ნიშნორვან პროექტს, როდესაც ის დაიწყე, საკმაოდ საინტერესო და შეიძლება ითქვას, რომ ჩემთვის როგორც ჩემი კომპანიის, ასევე ჩემთვის პიროვნულადაც საკმაოდ დიდი გამოწვევაა, გამოწვევის წინაშე დადგა ჩვენი კომპანიას, ურამდენიმე ხნის წინ. ტრეზო მომიმდილარეობს ახ ამფტას სამუშავები როგორც აღმშენებელ თბილის-რუსთავის მაგისტრალზე აქ პროექტის მიშოვლობა მდგომარეობს იმაში რომ მოგეხსენებათ რომ დედასაც გავდივარ თბილისიდან ორთაჭალის მიმართულებით იქ შენდება რუსთავი-თბილისის მაგისტრალი თუმცა მაგისტრალი რომელიც ჯერჯერობით ვერ გაიხსნა მეადგარ ყინიგზის არსებულ გადასარბენს ან აუცილებლობა გახთა იქ გვირაბის მშენებლობა თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ბუნებრივ ეს მაგისტრალი ემსახურება თბილის საქართველოს აზერბაიჯანის საქართველოს ომხეთის მიმართ ეს შესაძლებელი იქნებოდა ამ მაგისტრავლის ხანძლივი დროით დაკეტვა. а в этом сапроекто гораздо справедлива и к нам мигбелые я фикрую что ძალიან гониврули мохта цინას წარ дамзадеба ყველა сатанадо конструкციების და מחრები ვის წინ დაივიცხეთ აქ ჩვენ სამუშავები დაવამზადეთ цინას წარ ყველა საჭირო ასე ვთქო конструкციული მზიდი კონსტრუქციები კიnabla betoni ასევე мохта შემოტანა უფრო ქვეყნიდან ერთ-ერთი საკმაოდ ცნობილი მწარმოებლის კონსტრუქციის გოფრირებული მილი რომელიც თაღის სახით დაედება გვირავს ყველაფერი цინას წარ ეწყო და ზუსტად 1 სექტემბერს საღამოს 8 საათზე რკინიგზამ მოგცა ეგრეთ წოდებული დერეფანი, פანჯარა და ზუსტად 14 დღე დაღამეში უნდა მოხდეს 2.20 მეტრიანი wirabis montazhi ise rom 17-ci dilit unda mochtes sarkinidos shemadgeloba unda gaiaros gaiaros ramdenat shesadzlebeliya es qeloperi da nu ekha zalen shromatevadi protsesiia taviam bolomde magram ai ramdenat realisturia ro tvkat datkmouvadebshi mochtes amoloba toalesinebs dges dgomareve dges uke me 7 dgea rats mimpirs samushauvebi am 7 dge da ghamis ganolobashi dges verchavtle impotro usqvet rezhimshiia shemizlia dametankhvebian is adamianeb romlebis chven live-sats vrtaut egretsodebuli live-s ვისwidehatშორის აქტიურა გორზე როგორც პირადიაზე კომპანიის Facebook გორზე აა ნუ დაგმული დაგეგმილი გეგმის მიღეთ შეიძლება ითქოს რომ ცოტათი რამოდენიმე საათითაც თუმცა ამ დროს საათებს განსაკუთრებული შრომამ ახეთ 4 დღეზე ვსაუბრობთ წინსვრებთ დღეს შეგომარავთ ვიდრე თქვენ ეთერ შემოვიდოდი ახლა კიდევ გადავაზუსტე და უკვე პრაქტიკულად გვირაბის თაღები ასე რომ ვთქვათ მონტაჟი კარების აი ამ ფურعهული მელების უკვე დაასრულეთ ну там деви ძალიან ბევრი სამუშაო მიმდინარებს რასაც აღარ გადავთირთავ ეთერს და უბრალოდ პინდა ტექნიკურია კი ბატონო მე თუმცა შეგიძლიათ ვძანოთ არ არის თუმცა ახსანიშნავდა რადგანს ბაში ამ პროექტზე საუბრობ, აქ იყო ძალიან დიდი გამოცوارა და ახლავით 14 საათში მოხდა, თუ დაივიწყებთ ნულიდან 16000 კუბი იყო სულ დასამუშავებელი მიწის მასივი, საიდანაც 13000 კუბის მოხსნა და გატანა განხორციელდა 14 საათში, შემდეგ უკვე 24 საათზე ცოტა მეტი დაგვჭირდა 2000 კუბამდე სულ კლდოვანი გრუნტის დასამუშავება, შემდეგ მასი ფუნდამენტში საკმაოდ დიდი რაოდენობის ბეტონის მეღება, შესაბამისად დანამატებით რომ აა მომხდარიყო შემდეგ საკმაოდ დიდია კონსტრუქციები ჯამურად 300 ტონიან დატვირთვას უნდა გაუძლოს ამ ფუნდამენტებმა. დავა ანუ ეს ფუნდამენტში ბეტონის მეღა უკვე კონსტრუქციების სრულად დაlagtა და მათ შორის ძალიან ბევრი თანდები საქმე განხორციელდა დღემდე. გეგმაში გვაქვს რომ აუცილებლად დადგენილ ვადაში 16 სექტემბრამდე სრულად მოხდება ასრულება და რკინების შემაგენლობა გაივლეს საქართველოს ძალიან მაგარია, აი ძალიან ამაღლმნიშველოვანი პროექტი ახსენეთ და ნამდვილად ისურვებ ამ მიმართულებით და არამარტო ამ მიმართულებით წარმატებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რა ხდება რიკოტის მონაკვეცე. რიკოტის მონაკვეცე ჩემი ზლია თქვა, რომ სამუშოები საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს, ჩვენ შეგვიძლია თვრნათლი ਵਿੱਚ მოძრაობ და მე თვითონ ეს ამ ტურისტულ სეზონზე ალბათ ძალიან ბევრი გადაადგილდებოდა აღმოსავლეთთან და დასავლეთთან პირიქით მიმართულებით და ყოველდღურად თვალში საცენია ნამდვილად იქ არსებული პროგრესი. ა ჩვენი მიმართულებით კი როგორც აღნიშნა ერთ-ერთი მონაკვეთზე უბისაშორაპანის მონაკვეთზე ვართ ჩართული, აქ ჩვენ ვასრულებთ რკინაბეტონის კონსტრუქციებს, ეგრეთ წოდებულ ხელნადური ნაგებობების სამუშევებს. საკმაოდ დიდი მოცულობებია ის დამსავიკედლები, ჯებირები, როგორც ესე ასე რომ ვთქვათ, რომელიც დაიცავს როგორც ფერც, ასევე სავალნაწრს დაცად აიცავს შემდგომ ჩამოშლისგან, ასევე ეგრეთ წოდებული მილკიდები. აქაც საკმაოდ მოცულობი თია და აქაც ტემპი ძალიან კარგი გვაქვს. Тунца менда აღნიშნოთ თვითონ კომპანია, რომელიც არის ამ შემთხვევაში генური კომპანია ერთ-ერთი საკმაოდ აქტიურად მუშაობს და ჩვენც რა თქმა უნდა თვითონ. კი ბატონო, თქვენი კონტრაქტორი კომპანია. ანუ ის არის, ჩვენი დამკვეთი შეიძლება ითქვას. მე ისმის. საერთო გამშეკი მინდა უბრალოდ მაინც შევეხო, რომ ამ შემთხვევაში ეს ყველა ობიექტი, პროექტი მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაკვეთით. ამ შემთხვევაში რკინიგზის ზაგამტარი, რომელიც ახორციელებთ თბილის-რუსთავის მაგისტრალზე, ეს არის მუნიციპალურ გამ Verantwortების განვითარების ფონდის პროექტი, კონტრაქტორები ახლავე ამ შემთხვევაში кое კონტრაქტორები ვართ ახაც, ну პირდაპირ კონტრაქტორი, რაც ეხება უკვე რიკოტის მაგისზრადზე, აქ საავტომობილო გზების დეპარტამენტი არის დამკვეთი, შეიძლება კომპანია საკმაოდ დიდია მასშტაბი ამ პროექტების შესრულებას და კარგია რომ უბრალოდ ამ შემთხვევაში ქართული კომპანიების ჩართულობა ხდება, თუ კი თქვენ კონტრაქტორების სახით, იმიტომ რომ ჩვენთვის ამ შემთხვევაშიაც ზგზარდი კომპანიებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობაა კვალიფიკაციის აბსოლუტურად ერთგახმების. ამიტომ შეიძლება კიდევ ლად შევიძლო შემდგომ მონაწილეობა თუ კი გავსის ახის აბსოლუტურად გეთანხმებით. ეხლა თქვენ ამ 3 მეტრის თქვენი બેკგრაუნდიდან გამომდინარე ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ ამ კუთხით. მე მაინტერესებს აი ზოგადად საგზაო ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, ეკოსისტემა. რამდენად surpris, შეთეჟი დაინტერესო თქვენი რეკომენდაციები ამ ჭრილში? რამდენად მიზნობრივად ვითარდება? რამდენად აქვს სარბიელი, ასე ვთქვათ, კერძო სექტორს რომ მიიღოს მონაწილეობა ეს ერთინაწილი? Ну, ეხლა აქ ძალიან დიდი სამკუთხედი გვაქვს, ხო? იგივე კერძო სექტორი, სახელმწიფო და საერთაშორისო დონორები. დიახ ვიცით ითათი კონტრიბუტორები არიან ამათ მიმმართულებით. შესაბამისად სახელმწიფო რა ტიპის ასე ვთქვათ მიღწევებს აგენერირებს ამ კუთხით რამდენად გამოიმართა ეს პარიტეტი ამ სამკუთხედში ორი ასე ვთქვათ და როგორია ეკოსისტემა ამ ჭრილში. მოგახსენებთ, როგორც სააღნიშნეთ თქვენ სანდრო, სწორად აღნიშნეთ, ძირითადი დონორი ამ საერთაშორისო პროექტების სხვადასხვა უცხოური ორგანიზაციები გულისხმობთ საინვესტიციო ბანკები არიან ჩვენთან საკმაოდ უცლა ბევრი არიან წარმოდგენილი ამ კუთხით. dann ძალიან კარგად მუშაობს შეიძლება ითქვას ალბათ სახელმწიფო ამ ინვესტიციებით რო ხდება ამ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა ამ პროექტების დასაფინანსებლად დიახ თუმცა რა თქმა უნდა ამ უცხოური ინვესტიციას თან ძდევს გარკვეული ასე რომ ის საკითხები რომელიც შეიძლება შემთხვევაში გაგვიგონია სხვადასხვა კომპანიებიდან რომ თითქოს ქართული კომპანიები ვერ იღებენ პირდაპირ მონაწილეობას სამ სამცხოროში აქ შეიძლება ხსმენია მე დიახ თუმცა აქ მაინც მინდა გამომდინარე ჩემი ასე რომ ვთქვათ წარსულიდან თუ რაც მქონდა ამ საქმიანობასთან შეხება მინდა ვთქვა რომ ვინაიდან დონორები არის უცხო ქვეყანა ვთქვათ ამ შემთხვევაში სოფლიო ბანკი აზიის განვითარების ევროპის გასაინვესტიციო ბანკი ვუნებრივია დონორს თავისი წესია აქვს ხო რომელსაც ადგენს იმ მოქმედი იმ თამაშის წესი ამიტომ ვუნებრივია ჩვენ ამ წესს ასე ეს არ არის მხოლოდ საქართველოს ზე გათვლილი წესი એટલે გლობალური მათი პოლიტიკა და ამ პოლიტიკის ნაწილია ვუნებრივია ამ შემთხვევაში ის ქვეყნები რომლებიც არ გებიობენ ასე ის ჩეულებრივად სარგებლო кавтотро банкис და კლიენტი რო გადავიტანოთ და საზოგადოებოვისთვის რო უფრო натиლი იყოს წარმოვიდგინოთ როგორც ფიზიკური პირის ინდივიდის უთერთობა საბანკო სექტორში და ამან შეიძლება გაინტერესო და ამ შემთხვევაში არის ის რომ რატომ თქვა არაქართული კომპანიები თუმცა მაინც ბოლომდე ვერ დავეთანხმები ასეთ კაც რგა სირქისტით განცხადებულს თუმცა ჩვენ მქონდა უკვე ამის მაგალითი თუნდაც ქუთაისის შემოulit ზაძე სადაც ასევე ჩვენი კომპანია road constructionი <muchos> ჩართული იყო გარკვეული მიმარტულებით ძალგებული სახის სამუშოები შეასრულეთ თუმცა აქ ახსანიშნავია რომ სწორედ ქართული კომპანიები მთლიანად 53 კილომეტრიანი მონაკვეთის სულ 3 მილოტი იყო მთლიანად ქართულმა კომპანიამ წამოიღო ესე იგი ყველასთვის ცნობილია და მეგონი არ გამოგვიარავაც არის. არა, არა, ბძანი, ბლექსე ჯგუფი, რომელსაც პრაქტიკულად თელი ქუთაისი შემოგვით ის შეიძლება მან მოიგო. თუმცა აი ამ ყოლაფერ შეიძლება რაღაც დრო. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში მსგავსი ასეთო მასშტაბური შემოგლებები ხოლოდ რამოდენიმე წელია, რაღაც 10 წელი ცოტა მეტია რაც დაიწყო და ბუნებრივია ამ კომპანიებს, ვინ საქართველოს ოპერირებს, მსგავსი გამოცდილება მასშტაბური შემოგლებების არ არის. ამ შემთხვევაში ბუნებრივია დამკვეთი, როდესაც აცხადებს კონკრეტულ შესყიდვას, კონკრეტულ სამუშაოებ ზე, ბუნებრივია ითხოვს კვალიფიკ კვალიფიკაციას ხომ მას უნდა ჰქონდეს რაღაც როცა საუბარია მილიარდიან პროექტზე, ბუნებრივია, მსგავს პროექტს ვერ ანდობ იმას, ვისაც აქვს რამოდენიმე მილიონის გამოცდილება. მას ერთი რომ ფინანსური კუთხით უკაცრავად, ზლიერი უნდა იყოს კომპანია და მეორეს ხომ მას ადამიანური რესურსი, ტექნიკური პერსონალი, ბუნებრივია, ყოველწლიურ განვითარებას მოждევს მსგავს მასშტაბს რომ შეეჭიდოს. ამიტომ ვფიქრობ, რომ გასაკვირი ის რომ რატო არი ამხელა კვალიფიკაცია, ბუნებრივია, რაც მეტია სირთულე მეტი არი მოთხოვნა კვალიფიციური ჭირდება კვალიფიციურებს თუმცა დრო ჭირდება დარწმუნებული ვარო რომ საქართველოშიც უკვე არიან კომპანიები და უკვე შეიძლება მათი ჩამოთვლაც რაღაც ყალიბდებიან სამშენבלო ინფრასტრუქტურულ მოღვაწე კომპანიები. გარკვეულ მონაგარი უგროვდება ხო რომელსაც უგროვდებათ გამოსtildeება და ნუ ბუნებრივია ეს გამოსtildeება არ გროვდება ერთ წელში ორიან. ეს შეუולებრივი პროცესია როგორც ეს სამშენבלო კომპანია იქნება თუ ნებისმიერი ბიზნესი მას ჭირდება რაღაც გასავლელია განტერების გზა. კი ბატონო აბსოლუტურად გიდასტურებთ ბატონო ვაჟა ამავდროულად მე ხა ეკოსისტემა შეგნებულად აღარ შეიძლება ითქვას და მე მაინტერესებს გარკვეულწილად სენსიტიურ თემას მინდა შევეხო ეს тендерებია. აი ეს тендерები რამდენად სამახლიანად, რელევანტურად და გამჭვირვალედ დაფუძნება სამობოჟამში. აი, იცით რა, ხშირად იყო ამაზე შეკითხვები მუდმივად არის. მოდი, პირველ რაც შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოება ყოველთვის კრიტიკულად უყურებს, მსგავს საკითხებს. მაშინ როდესაც საუბარია რამდენიმე ათეულობით ასეულობით და მილიარდეან პროექტებზე, ბუნებრივია ცოტა გარიდან დანახული, რაღაცა ისეთი ჩანს თითქოს, რომ აი ამ ხელს საკითხები მიმდინარეობს და რაცა, ну, ლეგიტიმური თუ არალეგიტიმური, ვიღაცას უჩნდება მოდი კი. დიახ. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საკმაოდ ამ მიმართულებითაც ბუნებრივია რაღაც შესაძლებელია, რაღაც ხარვეზი სადღაც, რომელიც შეიძლება შეიკოს, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ იმდენად გამჭirrვალია ეს პროცესი იმდენად მართული, ეს არ არის ადამიანის ხელის ჩარტულობით, ასე რომ ვთქვა, აი მხოლოდ ინდივიდის გადაწყვეტილებით ფიზიკურად არ ხდება. ჩვენ გვაქვს აი მარტივად ვთქვა, ამ საკითხზე თუ დრო მეყოფა. რა თქმა უნდა, ძანეთ. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ესეთი აწყობილი, რომელიც სისტემა, რომელიც მუშაობს საქართველოს მასშტაბით, არა მხოლოდ რომელიმე კონკრეტული უწყებისთვის, თლიანად შესყიდების აგენტი, რომელიც დაარეგულირდა ყველა სახის შესყიდვა მიმდინარეობს ელექტრონული წესით. უფრო მეტიც. soplio bankmada matchoris ara martom sopleva svadas sva donorema imitom rom chatvales da თქვენ წარმოგიდგენياتრო მსგავსი donori organizaciei rogori kritikuli twalit rogori dakpirebuli twalit uqureben giban tqalebshi tati gada tavarkvat ragatsa tvat kharvezian chat kharvezit chatarebul tenderes imitoro es organizaciei dartsmunden ayam modelis shesqvidebis agentos anu is rats elektronulad tsventad enginareos am modelis tvat ro gamartul funktsionirebaze da ase ro tvat naklebi საშუალება არსებობს იმის რომ აგრიკოს სუბიექტური გადაწყვეტილება ჩვენც ალსახად შეგვიძლია ვთქვა დღეს რომ უკვე სოფლიო ბანკის არაერთი тенდერი ჩატარდა გამოცხადდა და გაიხსნა და გამარჯვებული შერჩა მოხდა ზუსტად აი ამ სისტემის საქართველოს შესხედობის აგენტოს ვებგვერდზე ანუ სპეციალური შეფასების საიტის მეშვეობით. ანუ ეს არის პასუხი იმის რომ ბუნებრივია მოდი ასე რომ ვთქვათ ყოველთვის შეიძლება კითხო ასე რომ ყოველ ამდენ ადამიანში რომ 1 მილიონი გამოიძებნება რომ შესაძსquela ბუნებრივია ერთის ახის ერთი მენტალიტეტის ვერ იქნება. თუმცა ის ერთი ფაქტი აღებული არ შეიძლება ვთქვათ იმაზე რომ ზოგადად სისტემა არ არის. რა თქმა უნდა გაдахრებით ბუნებრივია სადაც კეთდება საქმე უნებレვია ცნობა არსებობს, როდესაც საუბარია მილიარდიან პროექტებზე, არის, უნებレვია. შეიძლება იყოს თეორიულად, თუმცა მინდა ვთქვა, რომ აი ჩვენი მაგალითი, აი სწორად თქვენც დამეთანხმეთ ის უკვე თუ წარმოვიდგინოთ რომ სოფლიო ბანკი და არამარტო სოფლიო ევროპის საინვესტიციო აზიის ბანკმა გადაწყვიტა რომ მათი გამოცხადებული тендерები, არა პატარა тендерები, ჩვენ თუ გინდთ შეგვიძლია ავიღოთ რომ ინფრასტრუქტურის ამინისტრომ ბოლოს ერთ-ერთი тенდერი მახსოვს აი რიკოტის მისასვლელი თუ არ შედი ზემოოსეურია ჩუმათელათამდე მონაკვეთი, საკმაოდ 300 მილიონიანი იყო თუ არ შედი ამ ელექტრონული სისტემით გამოაცხადა. ანუ ეს იმას ნიშნავს რომ იქ შეუძლებელია არავინ არ იცის ვინ არის მის უკან მონაწილე. საკმაოდ დაცულია ასე რომ ვთქვა ეს модели шесқидვის და ამ შემთხვევაში მხოლოდ ესე haier-ზე საუბარი იმს რო აქ რაღაც ხდება, უბრალოდ თუ სიგრმეში ჩავიხედავთ, ამ შემთხვევაში მე არ მინდა ისე მიიღოს მაყურებელმა, რომ ვინმე ასე რომ ვთქვა, ვინმე დამცველი გამონტალი. არა, არა, მე ის მიქს აბსოლუტურად სამარტო, ამიტომ რომ ამ შემთხვევაში, არ ვიცი, მომიწია ორივე مخриდან მუშაობა, როგორც დამკვეთის ასევე შემსრულების, ხიდან ცალსახად შემისდეა თქვა, რომ ეს მოდელი მუშაობს. აი აქინა გამონძინარია ზუსტად თქვენი ხედვა ძალიან საინტერესო და აბსოლუტურად გიდასტურებთ რეალურად და ნუ ის მექანიზმი სისტემა რაც არის შემუშავებული ჩვენს ქვეყანაში და ეს მარტო ჩვენი შეფასება არ არის იგივე სოფლიო ბანკები ძანე სავალტო ფონდები აზიის განვითარების ბანკი თუნდაც იგივე გერმანიის განვითარების ბანკი KfW-ს იგივე raporchis კითხულობთ იგივე შესაბამის მიმართულებებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა ასევე ბატონო ვაჟა მე მინდა გითხოთ ამ ძნელბედობის ჟამს პანდემიის პერიოდში გარკვეულ კაც გადახედეთ თუ არა ამ შემთხვევაში დრიგის წესრიგს და აი ამ ასე ვთქვათ ძნელბედობამ აი რა მიმართულებით შეცვალა ამლიანობაში დრიგის წესრიგი მ მე ვიტყურათ თქვენი მაგალითი და ზოგადად რა ანალიზის გაკეთება შეიძლება შემიზლია აი ამ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე პირველი შემიზლია თქვა რომ ალბათ ყველა დამეთანხმებით რომ ეს იყო ერთადერთი ნუ ერთ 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 ერთი თუ ერთადერთი არის პერო რომელიც არ შეც შეიძლება გულისხმობ ინფრასტრუქტურული მშენებლობები მე არ გულისხმობ თქუათ სამოქალაქო მშენებლობებს თქუათ ივე კერძო ინდივიდუალური თქუათ რომელიც არ შეიძლება საცხოვრებელ სახლებს დიახ ამ ნაწილში არ ვარ ჩართული და თუმცა რეგულაციებმა ალბათ შეაფერხა გარკვეულ პროცესს პროცესი, თუმცა საერთო ჯამში აა თავიდან როდესაც პანდემია, ასე ვთქვა, დადასტურდა, რაღაც გარკვეული შეზღუდვები დაწესდა თავობების ხდენ, თუმცა თითქოს ჩვენთანაც ესეც ვფიქრობ, რომ გონივრული იყო, იმიტომ რომ რაღაც აგვეცილებია უფრო მეტი, ასე ვთქვა, პრობლემა გავრცელების არეალის თუ გინდა პანდემიის, იყო ვთქვა, ის რეგულაციები რაც დააყენდა გარკვეულ თუ გინდა უსაფრთხოების გონიზების დასვით. თუმცა გულის კონფრო სამშენებლო კომპანიებს ვისთანაც მე თანამშრომლობ, რა თქმა უნდა, თავდაპირველად იმიტომ რომ ყველასთვის პირველი იყო, რაღაც დღეები, რაღაც კვირა მე, ჩემ მაგალითად, მაქსიმასაც რაღაც ორ კვირიანი შვალედი იყო რომელიც მე დამჭირდა გადაწყვეტა აღჭურულობა შესაბამისი ტრენინგების ჩატარება და სარგავს ორი კვირის შემდეგ შესაბამისი უწყება მოვიდა შეამოწმა ჩემი მიმდინარე ობიექტები და როდესაც ის იყო მისაღები ისევ ჩვენი ისევ ჩემი დასაქმებული დასაქმებული ყავს მათივე უსაფრთხოებისთვის შემიძლია თქვა რომ არცერთი წუთი არც ერთი დღეი თუ არ ჩავთვით იმორკვირიან შოლებს მათ შორის ერთი კვირათან სააღდგომო დღესასწაულების და იყო ამიტომ ნამდვილად შემეძლია რომ არ გაჩეებრო უფრო მეტიც ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება კომპანიის როგორც აქიხცენტ არის სააღდგომო შეთანხმების ამაღლების საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ამაღლების ზონის ზეებს განხორციელება მათ შორის არის ერთ-ერთი აი შეგემჩნიეთ ალბათ საავტომობილო გზებს გაზს რო გაздеვს ჯებირები აი ისეთი რომელიც უზრუნველყოფ შეჯახების დროს რომ მანქანამ ნამდვილად დაკლებები მიიღოს დამც არ გადა შეილება ითქოს რომ საკმაოდ დიდი რაოდენობით შემოვაქვს ეს სამცხოვო საქართველოსში ამის წარმოება ჯერჯერობით არ არის თუმცა იმედი მაქვს რა თქმა უნდა იქნება ეს წარმოება იმედი დავიტოვოთ გე ნამ დულაც მაგრამ მიუხედავად აი ამ პანდემიურს არასოდეს არ გაჩერებულა არცერთი ჩემი თქო თქვენ თურქეთიდან ხდება ამ მასალის შემოტანა აა შეიძლება თქვა რომ არც ერთი კვირა თითქმის ყოველკვირეული რეჟიმში რამოდენიმე მონখানა შემოდის და ერთი წამიც არც აბაჟოზე არც არ შეჩერებულა. ანუ მაგალითიდან გამომდინარე თუ არ ჩავთითი იმ გადაწყვებას თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა რომ კომპანიები რომლებმაც საღათ შევხვით ამ მიმართულებით ეს არის მოცემულობა და ამ მოცემულობას უნდა მოვერგოთ და დრო არის რომ დროის კარგვისნა მეტად პირიქით გამოსავალზე ვიფიქროთ მალევე გადაწყვეбить ჩვენ შევძელით რომ არ გავჩერებულიყავით. აქ ცერტიფიკატს ოპროლებს პროექტს, დრო ეს იყო მოცემულობა. გარდა ამისა, ზოგადად თუ გავითვალისწინებთ, რომ რამ შეცვალა, რამ მოგვესრისაშვალა. თავინახეთ ის რომ შესაძლებელია თითქოს უცხინარმა ვირუსმა, რომელსაც ვერ ვერ ხებით, ვერ ხედავთ ბევრი ადამიანს დაანახა სხვა მხრივ არსებული რეალობა, თੁკი პრობლემები. მოხსნა შესაძლებელია, რომ თქვათ, გვემუშავა თੁკი ჩემი კომპანიის ნაცვლად ეხებნებულა თუ ახსენე, რომ პროდუქციის არ ხונה, რომ შემოგვაქვს საზღარგეთიდან. გამოვიყენეთ იმისთვის მე და ჩემთან სამუშაო და მსხდარი იყავით, ვიმთო მუდმივა თუ არ ჩრომის რეჟიმში და არ ფრჩებოდა დრო იმისათვის, თੁკი ბექში ანუ ოფისის შეკრყოფილებს, უნდა შესაძაც გადავედით ასა დისტანციურ სამუშაოებში და რაღაც მივიღეთ დავიწყეთ მუშაობა, რა შეიძლება და რომ თქვათ, რა იყო ძირითადი მოთხოვნა, თੁკი ეს ჩვენ ვიყენებდით თუ ჩვენი კომპანია ან სხვა კომპანიები რომ დაგვეწყო ანალიტიკა ამისი რომ შესაძლებელი ვთქვა მას შემდეგ რაც რაღაცა სტაბილურობის ხენ წავა ვიფიქროთ თუ კიდე აი ამ მიმართულებით რაღაც პატარა საწარმოების საწარმოებდე აპირებთ ისე შეფათო შეგეიმებდეთ კი ჩვენი კომპანია როგორც აღნიშნეს რომ იმ მიმართულებას რითად დაიწყეთ საგზავმო მოძრაობის პირიქით უფრო სრულყოფას ვექნოთ დღესდღეობით სამწუხაროდ ზოგადად არ ამარტო ამ სფეროში ბევრი არო საწარმოების ნაკლებობა არის საქართველოსში წარმოების თუმცა ფიქრობ, რომ დაგვანახა იმ პრაქტიკამ, რაღაც არსებული სურათის გაანალიზება, თუ კიდევ ის massa, რომელიც ყოველგვარად რამოდენიმე ათეული ამ, ასე რომ ვთქვათ, საკმაოდ დიდი მოცულობის შემოგვაქვს საქართველოში, დავიწყოთ აქ წარმებაზე ფიქრი. ეს ძალიან საინტერესო თემაა, თუმცა მოცლება გქენმაში რომ აი ეს მიმართულება მთლიანად чим шнулу гокнувати, що аям магістрале비스 гаструм одмітარი, свада свасахій, როგორც загзаוניшні, асеве пластмасис формિસ мимртвели бозгінтеми, свада сва дровебиц загзаוניшнеби, რომлис წარმოება საქართველოს არ არსებობს. ამიტომ რაღაც მოგცა цეგანი იმედო აღშნო, ანალიტიკურად მიმოშავეთ იმას, რომ გაგებული, თქო, რა იყო მოხმარება, ყოველ წლიური, რომ თქვენ დაახლობით განსააზროთ და ეხა უკვე გვაკეთებთ შესაძლებ მის ბიზნეს გეგმას, რომ წარმოვიდგინოთ არის თუ არა ეს ეკონომიკურად გამართლებელი. მე ცხადია, გიგსურებთ წარმატებს, აი პრემიერსაც დავესესხები ეხა, რომ იმას ბრძანა რომ იგივე პანდემია შეიძლება გამოწევად აქტიოთ. და რეალურად ეს ძალიან თოცხალი მაგალითია ეხა, ასე თქვენ ბრძანებთ. და უკვე ჩვენი საუბრის ბოლოს ნუ ეხა, ერთი გეგმა უკვე წინასწარ თქვით და მე ცხადია, გიგსურებთ წარმატებს, ეს მართლა ძალიან მაგარი წარმოწება იქნება ნამდვილად. რა იქნება უკვე Road Construction-ის გეგმები? უკვე მიმინდა იცოდა თუნდაც ამ მომავალო 2021 წელი. კეგმები ნამდვილად გვაქვს შემიძლია თქვა რომ დავარქვათ ამბიციურებს აა ჩვენი კომპანიას როგორც თავში შეგხვდათ იმისა რომ ცულ რამოდენი მეწელია რაც ოპერირებს. საკმაოდ მზარდია მისი ყოველწლიურად თუ გადავხედავთ მის დინამიკას, თუ დავიწყეთ რაღაც კონკრეტული მიმართულებით, დღეს უკვე მასშტაბები გახსენით და ჩვენთვის ჩვენი კომპანიისთვის ძალიან დიდი გამოწვევა ამ ორ უმნიშვნელოან პროექტში თუ გინთრიკოტის მაგისტრალზე და აი ამ როგორც აღნიშნავენ გვირაბის განსაკუთრებულ რეჟიმში შეიძლება რომ შესაძ ჩაკეტილი ვადა გაქვს და მე ეს ვადა არის 14 დღე. რა თქმა უნდა მან დაგوارწმუნდა როგორც ჩვენს გარკვეულწილად რა ზომიერად ჩვენს ადამიანურ ტექნიკურ შესაძლებლობებში და მოგცა იმის საშუალება გაანალიზების რომ ჩვენ შეგვიძლია შევეჭიდოთ უფრო დიდ პროექტებს. Молодини гоאַქს და ჩემი ძლია თქვა რომ უახლესი წლები, მინიმუმ 5-10 წელი საქართველოში გარდაუვალი шенებლებები გველოდება, ზოგადად თუ რეგიონში მithuams კიდევაც მეგობრულ გარემოშეს გარდაუვალია ეს პროცესები ვერ შეჭერდება. ხშირად აბამ იმ ხელო რაღაცა თქვათ რაღაცა რყევებს თუნდაც მას, მაგრამ თუნდაც პოლიტიკოსს, მაგრამ მინდა ვთქვა რომ ეს არის პროცესი რომელიც არ არ შეჭერდება. თუ რეგიონში ზოგადად მეarguliscomb საქართველოს და გლობალურად თუ არ მოხდა რაიმე კატასტროფური ან კატაკლიზმა ან თუნი რაღაცა ისეთი კონფლიქტი რომელიც ზოგადად acerbs aramardo chuan queiqanas globalorats samqaros natsils fikropru gardaovali amiton დღეს სამშენებლო სექტორი არის გამოწვევის წინაშე, ბუნებრივია, არისਆਂ კომპანიები, რომლებსაც ამას იაზრებს, არის და თაობა კომპანიები, რომლებსაც ხოლოდ რაღაცა ფიქრობს და ხოვრობს ხოლოდ ერთით დღით. ფიქრობ, რომ ის კომპანიები, რომლებსაც ცოტა გლობალურად ხვალინდელ დღეზე ცოტა ხანგრძლივ პერიოდზე აკეთებენ აქცენტს, აუცილებლად იქნება იმის ძალიან ბევრი ქართული კომპანია წინწავა, გვექნება აუცილებლად საშუალება, რომ თითოეული ჩვენი ასე რომ ვთქვათ კომპანიები რაღაც სეგმენტში გავხდეთ ძლიერები. და ერთ დღესაც არ ამომიყოდ დამოკიდებული თუნდაც ამ უცხოურ კომპანიებზე იე ვეთუმ. სამწუხაროდ, თუ საბენდირო კვალიფიკაცია აგვდა დღეს, ისინი ასრულებენ ჩვენი ქერნის, ასე რომ ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტების საკომო დიდი ნაწილი, თუმცა მოიტანს ძროა უცელებლად რომ ქართული კომპანიები იქნებიან იმოზოდების სიმაღლეზე პრობლემები. მე მჯერა, რომ თქვენი ამ შემთხვევაში კომპანიით ძალიან კარგი მაგალითს მისცემთ ფლიანათ ეკოსისტემას და მე მინდა გისურვოთ წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. როგორც წესი, ძალიან საინტერესო თქვენთან საუბარი, აქედან გამომდინარე, იმედც ვიტოვებ რომ ჩვენი გადაცემების თემაზე კიდევ არაერთხელ იქნებით. უცელებლად ვიქნები თქვენი სტუმარი და მადლობა. წესაცემონა თქვენ ისწრები ერთად რაც გქონია. ასევე, ასევე ძალიან გმადლობთ თქვენ სტუმრობით ბატონი ვაჟა ფანჩულიძე პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხوفებს. ამ დროისთვის კი სულ ეს იყო ქალბატონებო და ბატონებო, მე დროებით დაგემშვიდობებით და ბედნიერ სამომავროს გისურვებთ. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხوازესთან ერთად.